Չեն խանգով է դավիդ գարեջի հետո դեմ տուրիստებს բեոր տուրիս რომელიც ათვალიერებენ სამონასტრო კომპლექსს გავრცელებული ცნობები აზერბაიჯანელმა მესაზღვრებმა დაიკავეს კომპლექსის ტერიტორია და ეხა ჩვენ გავარკვევთ თუ რა ხდება ძვირფასო ტელემაყურებლებო ჩვენ ახლა ვიყოფებით დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე ხო ვესაუბრებით ტელემონასტრო კივინოს და მამულერონ წინამძღვარი მამულერონ რამდენი ხანი აქვს სახურობ თქვენ რამდენი ხანი მე ვიცი რომ სადემარკაციოს ხაზის დადგენის პრობლემები იყო აქ. არა, პრობლემები არის, დორთანო პრობლემები, მაგრამ ჩვენ ხო ტერიტორიები წაღებულად არ არის რა? არა, რა თქმა უნდა. ირკვევა, ხო? ირკვევა. ანუ რა ფაქტობრივ ფარებლებაში ქონდა სახელმწიფოს, იმას სახელმწიფო ხმარობ დღემდე, ხო? კომისია მუშაობს და კომისია მუშაობს. ანუ არ დადგენილა საზღვრები და უკვე აი ფაქია ამ დაუდგენელ საზღვრებში დღეს უკვე ჩვენი აღარ არის. აი ნახოთ როგორ არ არის ჩვენი. ხა ჩვენ სად მივდივართ ახლა? ახლა მაშინ უდაბნო შენ დავიდეთ ზევით ჩვენ რა იქ დავინახოთ პრობლემა. ფეხით შეიძლება ავიდეთ. დი ბატონო. აი ხა სად შევდივართ ჩვენ? დავით გარეჯა როდინდელი კომპლექსია დაიწყოთ იქიდან. მე-6 საუკუნიდან მოყოლებული ეს კომპლექსი არსებობს მამა დავითის დროიდან. აჰა. კარიბჭეს რაც შეიძლება ეს არის მე-18 საუკუნის დიახ. კონფრე მაჭუტაძის დროს გაკეთებული. ეს არის შესასვლელი კომპლექსი. ჩვენ თავარი შესასვლელი ჩვენი მონასტრის. აქ ჩვენი სიმბოლიკაა გამოხატული. რა არის? რეგალიებია ჩვენი მონასტრის. აი ეს ხო? ეს დაბმული ნომები, ეს აი თო დააფიქსიროთ აგერ. ადამიანში ხეცის მოთოკვას, აი ნებების მოთოკვას. ნებების მოთოკვას. და აი აქ შესულმა უნდა მოთოკოს ნებები ესე. ესე გაგრე გამოძინდა. წარწერაც ასეთია, აი წარწერა ფსალმული სიტყვებია. განვიხილეთ ჩენი სიმართლისანი, შევიდე მაშინა და აუარ უფალსა. ესე არს წე უფლისა და მართანი შევნენ ამაშინა. დიახ. ასე რომ ადამიანი თავის წინაშე უნდა იყოს მართალი სანამ აქ შემოვა. თქვენ შემოდიხართ? რამდენად მართალი ვარ ჩემს ძინდისთან არ ვიცი, მაგრამ ყოველდღე ყოველ შემთხვევაში ასე რომ იყოს, მამაო ძალიან ცოტა ადამიანი შემოვიდოდა. საერო ადამიანი შიგნით. აი სულ მე-18 საუკუნის არის, ხო? არა, ეს ძირითადი მშენებლობები. ეს საუკუნები ხა დაადგინოს უბრალოდ გარეჩი ძალიან ძნელი. ეს არის ერთი არის განფარების მონასტერი, რომელიც აი ვითარდება და აი კელიები არის აი, ხო? კი, კი, სენაკები არის. სენაკები. და შენაკოთი სენაკები არის. იქ ახლა ბერები იმყოფებიან თუ ჯერ უკვე? არა, ეს ლავრაა, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ჩვენ ცხოვრობთ აქა. ქალს არ შეუძლია ხო აქ შემოსვლა თუ? კი, ყველა შემიძლია შეიძლება. ხო, აი ადგილები ჩვენ შედაეზო, სადაც ტურისტ არ უშვებს, რომ ჩვენ რაღაცა ადგილი უქონდეს. სადაც ილოცებს. მოვისვენებს, მოვისაგებია. ხო, რაღაც ვისაუბრებ. კი ბატონო. შევიდეთ, აბა. ესე იგი, აქ ეს არის თქვენს მიერ მოწყობილი ეზო, ხო? საცხოვრებელი ეზო, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ეს შედარებით ახალი ნაგებობებია, ხო? ეს ყველაფერი ძირითადად. აი ეს მზის ენერგიით. არა, არა, ან დავიდეთ, ხო? მზის ენერგიით. აა ეს ჩვენი ენერგიის წყაროა, ეს აქვს მარტო. აა, აა, გალამაზია ნახე. აა ეს საერთოდ ეს გალავნები არის და ეს ეს კლდეშია ნაკვეთი, სუკლდე იყო თუ? როგორც ვარძია, ესე იყო აქ ასთან, მაგრამ ჩამოიშალა დროთა განმავლობაში. ეს რისი ხეა? აკალი. აკალი. დარგულია 90 ხაწელში. ხო. ანუ 23 წელიწადია 4 ხალხთან ვახარებს და. კი. ჩე ვერ მოიძახა ის მაგრამ მე მგონი აქ საერთოდ ვერიზდება ხე. ვერიზდება. ხა მაღალი ხე ვერიზდება. აი კულტურას გააჩნი ხა. აკაც მაინც ნესტი უყარს და ხო დღისა და ღამის ტემპერატურას სხვადასხვაობა არის ძალიან დიდი. ანუ აქ ყინავს ხო? რა მცენარე ვერ ხარობს. გასაგებია. აი აქ კიდევ მოვლილი ძალიან კულტურა. ეს პატარა ბოსტნია. ტელევიზორი გაქვთ мама, ხო? ანუ ეს შიდა წესდება აგზალავს, არც ტელევიზორს, არც ინტერნეტს. აა, გააჩინე რას უყურებ. რა თქმა უნდა. ინფორმაცია შეგვიძლია რომ ნახოთ. აუცილებელიც არის. აუცილებელიც არის, კი.
დღეში ბევრი ტურისტი მოდის, ხო мама? კი, საქმე. აჩვენია სეზონს. აი ახლა. ეხლა უკვე ალბათ. კი, ახლა ახლა სეზონი არის ნამდვილად. ტურისტების და ადგილობრივების სკოლები რომ ხარდება. ხო. ბავშვები მოდიან. და პროცესი არის. ოპა. ეს ამ ოკასის პოლიგონი იყო. საით იყო პოლიგონი, საით. აი, იქით. რუსთავისკენ. ხო. და ხდებოდა სროლები. აფეთქება ჭურვებს და ირყეოდა მონასტრის ხანები. აკ. რაც თიახი წერდა მონასტრის. მახსოვს 88-ში 80. სენაკების ნგრევას. სპეციალურად გეოფიზიკურმა სტუდენტმა ლაბორატორია აშენა, რომ რყეები დაეფიქსირებინათ. რო დაემკიცებინათ. მე გადაგზავნეთ კრემლში. ხო. კრემლი დაერწმუნებინათ, რომ მონასტერი ინგრევა. მაშინ თელერი დავდექით ამაზე, რომ კი, მახსოვს. სენაკები იბზარებოდა და ინგრევოდა. დღეს ვკარგავთ საერთოდ. აი, ეს არის რაღაცა, აი, სრული ნონსენსი რა, რომ ერი გძინავს, ხო? თუ მაშინ სენაკის გამო ნაღლობდით, რომ სენაკი იბზარებოდა. ბზარები უჩნდებოდა. ხო და ინგრევოდა დღეს კარგავთ საერთოდ. და აი ესეთი რაღაცა სრული გაუგება რომ მდგომარეობა, სრული გულგრილობა სახელმწიფო სხვედა. საზოგადოებამ შეიძლება არ ეცეს ახლა ასე რაღაცა გაიგებენ ალბათ რაღაც იქნება რეაქცია და გაუგება რაღაცა. мама, ეს რა არის? ეს არის მონორელსი, რომელიც 98 წელს გაკეთეს. მაშინ იყო კულტურის სამინისტრო როგორც დღეს არის და უნდა აღდგენილიყო მონასტერი უდაბნო. ხო. და ეს გაიჭიმა ეს მონორელსი, რო ხუნა იარა 220 კილოიან ურიკას ტვირთით. ხო. მასალები უნაზრდელი იყო ზევით და დახმარებოდა რესტავრაციას. ზოგს გონია საზღვარი. ზოგს საზღვარი გონია, კი. არ არის საზღვარი. არა, საზღვარი ეს არის. საზღვარი არ არის დაგგენილი. აი თუ ნახავთ ქეშიდან კბილანები აქვს, შეხედეთ, რომ იმაში კბილანები მიმოძრაოს და ურიკა უვიდეს, სასული ყო ურიკა. არ გამოვიდეს პროექტი. ცოტა ხანი იმუშავა რაღაც 3 თვე. 3 თვე იმუშავა, ფრესკები გაამაგრეს. კი, ფრესკები გაამაგრეს და მერე დაიხურა. უკეთოდ როცა ერია ფინანსება აღარ იყო და мамо, აი ის არის ცენტრალური ნაწილი, ხო მონასტერი? ლავრა, აი იქ რაღა სადაც მიდივართ რა არის ეს? ეს არის მონასტერი უდაბნო, სადაც мама დავითის განდეგელური სამლოცველო სენაკი იყო, სადაც კი ყოველ დღე. იმდროს ეს არ იყო, ხო, რომ მამა დავითი მოღვაწეობდა. იყო, არა. ამნელეშენებული არა, თქმა უნდა. რაღა ნაწილი იქნებოდა რაღა შენ აშენებული, გალამაზებული, მაგრამ ასახით არა ამ სახით. აი იქ არის ის კელი, ეს კელი. აქ ყოველ ღამე ადიოდა, სადაც ლოცულობდა საღამოობით. მთელი ღამე ათევდა ამ სანახში ლოცვით და მერე დილა შემოდიოდა. გასაგები. დღეს იქ არის მოწყობილი უკვე წმინდა 40 მოწამეს ეკლესია, სადაც სანაწილე იყო ხუთის გარეჯელი ბერის. აჰა. და მეორე ბოლოში იქ ის მეორე მხარეს ახალთო ნახავთ, არის აღზომის ტაძარი, სადაც გარეჯელი მომები ეწამნენ. გამოთ არ შეიძლება რა. არ შეიძლება. ვერ გაგაწარებ თქვენ. ხატო ვერ გაგვატარებ. დანება მაქვს ესეთი ვერ გაგაწარებ. არ შეიძლება. მომის უნდა თქვენი სახელი. არ შეიძლება ქვემოთ არ შეხვდეთ. სახელი თქვენი? არ შეიძლება. რას ნიშნავს? რა ძალიან თქო რა. რატომ უიღებთ? ეს ნუ ნერვიულობთ კაც. არ ნერვიულობ, არა. ხო და ნუ იღებთ გასაგები, რატო არ შეიძლება ქვევით? არ შეიძლება, ბძანება მოხდეს ეს. და როგორი ბძანება? სამწუხაროდ ხოლმე ამბობ. არა. აბა როგორი ხო მეთხარეს? ეს აბძანებაში დგება, რომ ჩვენ ტერიტორიასაც გარაჯელი მამები ეწამნენ, სიცხლე დაღვარეს, ჩვენ ვერ ამოვდივართ და ვერ გვფერ ნახულობ. აი ეს ბძანება ამიხსენე ძალიან თქო, შელაშუაში ხარ, უბრალოდ. შენ ხო პიროვნება ხარ? შენ ხო შენი აზრი გაგაჩნია? როგორც ვიგით ქართულს, мама დავითის განდეგილური სენაკი არის სამლოცველო. იქ ვერ მივდივარ, სამთავროს ვერ ვამთავრებ, კარებს ვერ ვაღებთ. ადგილ ტაძარზე ვერ გავდივართ, იქაც ვერ შევდივარ. არა, საქართველოს მისმენე. ვინ არ შეიძლება? სახელი შენი მითხალი? მამუკა. მამუკა. მე რომ მიგზანდე, მე საქართველო ვარ. საქართველო ვარ. მე შენ აქ ვინ საუბრობ ყველანი და კიდე ვინ ცხოვრობს ყველანი? ამიგე. ამიტომ მე რომ იქ მიმიშვათ, ეს ჩემგან მხოლოდ იქნება რაღაც ეგოისტური რაღაცა პატიმოყარეობა, რომ მე მივედი და დანარჩენი ვეღარ მოდის. ეს გაუგებარი რაღაცა არის. ჩვენ ხო არ ჩავდივართ აზერბაიჯანში. ეს იყო ჩვენი, ჩვენს პრობლემებაში, ჩვენს მარებაში. უკაცრავად რა. 6 მაისის მერე რაღაცა აირდა. მოცელები რომ მივიდნენ საერო ხალხი, ოღონდ სანთლის დანთება რომ უნდათ, იმათ შეიძლება, ის იმათ შეუშვებთ? ბერები. ხოლოდ ბერები? რა მომწერა კაცოს? არ შეიძლება ბძანება. და ვის დანებას არ მოჩილები, მოყედამრი, ვინ ჩვენი მტერია კაცო? არა. ჰა? ბახელფასი უნდა მოგცე, მაგის საფასური და რაუნდა მეტად მაგის საფასური, სახში უნდა დამრიო, რომ ეს ბძანება გიყიდო შეასრულო. აი ესე შეგვიძლია გადავხედოთ მონასტერს. ახლა და გამგებლობა დამირეკა, რომ ესა შეთანხმება მივაღწიეთ და აღარ დგანან აზერბაიჯანელები. არ დგანან, არა. მაგრამ გუშინაც არ იდგნენ, მე მოვიდნენ.
აი ტაძარი ხო აი ქარგუშვებს არც იქით შეიძლება რა რა თუ არ შევარ ესე დაბლა ვერ შაგიშო დაბლა არ ჩავდივართ არა ზემოდან გადა ზემოდან გადავოდი 40 აი ეს არის ხო 40 სებასტიელი მოწამეს ეკლესიას არის გარეჯელი მოწამეთა სამარტვილე საძვალე ანუ ხოლმე ინახებოდა მათი ძვლები ეს ეკლესია არის საზღვარი სად გადის თუ საზღვარი ახლა არის წესით სად გადის საზღვარი ესეთ არ არის ეს არის სიტყვის შეთანხმება დაუდგენელი კომუნისტების დროს და საპაკმაშირი იყო მაშინ იყო პირობითი საზღვარი პირობითი რომელიც 6 მაისამდე კიდე გიმეორებ ხო ჩვეულებრივად ჩვენ ამოვდიოდით ხალხი ამოდიოდა აქ ბიზნებოდა ხალხი წაიხემსებდნენ აქ უხაროდა იღებდნენ კი თორე ახლა ეს ისტორია როგორ არის შემოშალვე სი აი ეს თვალი ხედავს ახლა შეხედოთ ხო ეს არის ყარაიას ველი. ყარაიას ველი. ეს არის ისტორიული ჰერეთი. კი. სადაც მუდმივად ხდებოდა შემოსევები მტრის და ხდებოდა მუდმივი ბრძოლები. აი ეს არის საქართველოს ისტორია, როკითხულობთ. აი ამ ველზე ბრძოლები. კი ბატონო. რომელიც შემდგომ აი ეს რატო არის იქ? ეს არის ჯანდარის ტბა. ეკ საქართველოს ტერიტორია. მოქვია ორჟონიკიძის დროს, მოქვია მოხდა შეთანხმება, რომ აზერბაიჯანელებმა, მოქვია მეცხვარეებმა ეთხოვეს საძოვრებად ესა. და ჩვენ მივეცით ეს საძოვრებად. ანუ გვათხოვეთ თქვენ მაინც არაძოვებთ ხორს და ჩვენ გავაძოვეთ. გავიგე და მერე მოხდა რესპუბლიკებს შორის რაღაცა საზღვრების გალევა პირობითი. გასაგები. და რაღაც აი მაშინ გაერა გეოგრაფიული ნიშნულებნა გავლებულიყო საზღვარი და გეოგრაფიული ნიშნულებნა დაიღეს ეს ქედი. მაგრამ იმდენად რაღაც ეს აზერბაიჯანის ტერიტორია არისო მათ არანაირი პრეტენზია ამაზე არც გააშათ, იმიტომ რომ ეცნობნენ ეს ყველაფერი ჩვენი იყო. ესეც კი ჩვენი იყო საზღვრებად რომელსაც მარობდნენ. აი ქამდე ხო? კი, აი მყარია, იქით მყარია, მოჩეს მყარეს უ ჩვენი იყო. საგარეო საქმეთა სამინისტრო, კულტურის სამინისტრო, არავინ არ მოსულა აქ, არავინ არ არემ. აი ამ არის ეს პრობლემა დაიწყო. ეს რამდენი ხანი ერთი კვირაა, ხო? 6 მაისი რა. 6 მაისი. ერთი კვირაა, ხო. მოდი. ეს რა არის? ეს არის წმინდა ნიკოლოზის ტაძარი. ეს ერთი არის უშენერესი ეკლესია, ეს არის. ეს როდინდელი ფრესკებია. ეს აი მხატვრობის სტილით გავს მე-9 საუკუნის ფრესკებს, თუმცა რომ მე-9 საუკუნემდე ფრესკებს შორის გამყოფი ხაზები არის მარე ეს მე-9 საუკუნეა. კი, კი. ფრესკებს შორის გამყოფი ხაზების ხმარება იწყება მე-9 საუკუნის მერე და ახან ამ ჩვენ აქ ფრესკებს უყურებთ, რომ გამყოფი ხაზები არ არის ფრესკებს არამედ კომპოზიციები ისწულება, რომ თემატურად და ყოველგვარი ხაზე გამყოფი ხაზების გარეშე. ესე იგი ეს არის უძველესი მხატვრობა. ეს არის უნიკალური გარეჯული კედლის მხატვრობა მე-9 საუკუნის, რომელიც შესულია ასევე დაცვის ქვეშ იუნესკოში. ეს უნიკალური, აი ეს თავისი კვეთით, აი ეს ჩუქურთმები. მე-9 საუკუნის ჩუქურთმას არ არის 1100 წლის წინ გაკეთებული ეს. კი, მაგრამ ნესტი არ მოქმედებს ამ რაღაც დრო. შარადგელი უდაბნო და თან ჩვენი მესაზღვრეების ბძანებით აქ შემოსვლა არ შეიძლება. ანუ აქ დამთვალიერებელი შენობითი გზა ვიცი, ხა აქ ყველა კუთხე კონტროლირებს საქაურების ის თუ რა არის ამ ვიცი და ახლა მაგეთქით შემოგიყვანოთ ახლა მაგათ მოლათ უშა ზებედა მივდივართ და ახლა გზა რო არის ისე რა ვიცი რაღაც ადგენაში მიუწოლებული ვარ. ვარა მაგარია ე ჩვენ ახლა ვიმყოფებით სად? სორი, მონასტერი უდაბნო ყალად და ვართ საყარაულოს ენდაში. საყარაულო რაზგულის ხმობს. აი, აქ ადამიანები ცხოვრობს, თავისი წყალი აქვს დამოუკიდებელი ადამიანები. აი, აქ ჭა არის? წყლის ჭავი ნახეთ, ჩახედეთ. ადამიანი, ჩამოდის ეს. ეს სენაკებზმა, რომელიც აქ ცხოვრობდა და აქ იყო. ჩვენ ახლა ვხედავთ სენაკებს, ხო, მამაო? მამაო, საერთოდ მიწაზარი. როგორ არის შეიძლება, ახლა საყარაულო. ეს ღაპარია. ჩვენ ხედავთ აგერ. აქ ტურისტებისთვის როგორ არ არის მოწყობილი, რომ აი ვინმე ტურისტი ამოვიდეს და აი აქ თუ ხედავთ ქართულ წარწერებს, აი ნახეთ იესო ქრისტე, მე-9 საუკუნის ხატრობა არის. აი აი ესეც ხო. აი ნახეთ აი იესო ქრისტე. და ესე ლოცულობდა ხო, უყურებდა აქ. კი, ეს ახლა ამ ველს ეს ადგილი გამარებაც იყო შალო. აქედან რომ წერი შემოდიოდა, პირველი ვინც ქართველს აგებინებდა სახელმწიფოს რომ წერი შემოგვესია, ბერი იყო. ეს ბერები ათებდნენ კოცონს, ამ კოცონის საშუალებით აგებინებდნენ, ამ კოცონით აგებინებდნენ, რა ქვია, დოდოსკას. დოდოსკა აქვია აგებინებდა ნაცნისმცემელს, ნაცნისმცემელი წამებულს, წამებული თეთრ შენაკებს, შენაკები რუსთავს. და ჯარი მოდიოდა.
ყველაზე ალპინისტური აკრედიტაციის გარეშე. ეს რა არის? ვა. ატრაპეზო. ატრაპეზო ჩვენი ამათავი გარეჯების ფრესკა. ყველაზე ძველი ფრესკა, რომელიც ფოტოში ამათავი გარეჯების. არის ეს ფრესკა. ეს დაახლოებით რომელი საუკუნეა? ესეც მე. ეს იქნება ალბათ, არა. ეს იქნება დაახლოებით 100 საზღვრავენ, 12-ე, 13-ე საუკუნე. ეს უნიკალური კედლის ხატრობა, ეს არის გარეჯული კედლის ხატრობის სკოლა, უდავი, მონასტერი უდავი. ეს იყო სკოლა, სადაც იზრდებოდა გარეჯული ხატრობა. და ამის ნახვა არ შეუძლია, არ შეგვიძლია. ჩვენ სხვა გზით რო არ შემოსულიყავით, არ შეიძლება აზერბაიჯანის და ჩვენ თავრობის გადაწყვეტილებით. გამოდი შე გამოფიქამ. გამორთეთ კამერები. დაუჩქარე რა. დაუჩქარე რა. იქ შემო შეიკავე. მაშინ დაგვაკავე, შემოკარგო და დაგვიყვანე. გამორთე კამერა რა. შენ აიგივე. რა მნიშვნელობა გამორთე კამერა. აი დამშვიდი, დამშვიდი. მივდივარ, რაც შეგვიძლია იმ ძალით მივდივართ ეხლა. რომ გითხარი, ჩამოსი, არ შეიძლება თუ არ ჩამოსული. ძალა თამწაო სიტუაცია, რა. რატო გამწვადებ, ძალა მითხარი. ამა მითხა, ამიხსენი. შეთანხმება იყო რომ ჩამოსული იყო ტურისტი. მე რა თქოს არა მოგია, რა მე რატოს მომკრა. ხო, წავიქცენ, რა მომკრა. მოიცა, ვერ გავიგე, რა შეთანხმება იყო? არათო, რატო, რატო. ანუ იქ ტაზარი არ უნდა მოინახოს არავინ, ხო? ერთი როდის არა. ხალხი ეს შენი ახირება არ არის რა. დროთ არ წილდება და ხალხს ეს ისე მიძინე რა შეიძლება და მე თქვენი მესმისო ფრესკებია. უკვე ვიცი, ქართველი ორმეს და გავიგე მარა. სურო წაიღონ. საზღვარი რა არის? რატო ვიცავ და ავტომატი რატო გიჭირავს? იმიტომ ვარ ჩვენ ახლა ვერ წაიღები და ყველაფერი გამოსწორდება. დღეს არის ესე და გუშინეს ერთი რამდენიმე დღე არის ესე არის და. ეხლა მე ამას ვერ წუდი. იცი რა, რას გეტყვი? ერთ ამას გეტყვი რა. ჩვენ რო ამას ვაშუქებ და ამბავს რო წეხთ. უფრო მალე გამოსწორდება, ვიდრე რო არ ვიყოთ რა. გაიგე? ჩვენ ამოვაღწიეთ თხემზე და მოვედით ამ ტაძარში, რომელსაც ქვია აღდგომის ტაძარი. მაცხოვრის აღდგომის ტაძარი. ეს რომელი საუკუნეა? ტაძარი არის, როგორც ვარაუდობენ, 10 საუკუნის. ეს ტაძარი და ეს ადგილი მნიშვნელოვანი არის იმითი, რომ აი 1616 წელს შაჰაბაზე შემოდეს აქედან და ეს იყო აღდგომა დღე. დიახ. აქ 600 გარეჯელი ბერი ლიტანიობდა, ანუ აი ჩვენ აღდგომა დღეს სამთლებით ეკლესიას სამჯერ შემოულით. ასე იყო ახაც. რა თქმა უნდა, 600 გარეჯელი ბერმაში ვერ დაეტოვა, პატარა ტაძარი იყო, ამიტომ განფენილებიან ამ ტერიტორიაზე და უნთიათ ხელში სანთლები. დიახ. შაჰაბაზმანო დასა კარავი ღამე და გაიღოთ და სანთლებიანი ამდენი სანთლები დაენახეს სამთვის ბორძე, ასე გეუბნება ისტორია, რომ შეშინდა. ჯარი ეგონა. იქ რომ ჯარი დამესხა, თოცოთ და აყარა ბანაკი. როცა უკვე ზვერავებმა უთხეს, რომ მიგეშინი აღდგომა დღეა და ბერები ლიტანიობენო, შაჰი შეესხო თავისი შიშის, იმიტომ რომ შაჰი იყო და ირანიზმის ძე იყო. და გასა ბრძანება ბერების მოსვლის. აქ მოხდეს ისტორიული სცენა, რაც გაუწიეს ბერებს შეღავათ იყო ისა, რომ მათ თხოვეს, რომ მოდი ვეზიარები და მერე დავხოცეთო. ამიტომ ამ ტაძარში შედიოდნენ ბერები, ეზარებოდნენ მაცხოვრის წინდა სისხლს და ხორცს, გამოდიოდნენ და აი ამ ტერიტორიაზე ჩვენ თავებს და ხოცავდნენ. აი ეს არის უწმინდესი ადგილი. აი ამაზე წმინდა ადგილი ალბათ ერთი თბილისში სიონის ტაძართან 100-ი ქართველი მოწამე და მეორე ეს ადგილი არის წამებულობის მხრივ ამას ახლა სოფლის ისტორიაში ანალოგი არ აქვს 6000 მონაზვნე 6000 ბერი მოისრა ერთ დღეს. გამარჯობათ. მონასტერში არ შეგვიძლია, მაგრამ მაინც მოახერხეთ ადგილ-ადგილი გავლა. თქვენ არ აქვს პრობლემა, мама. მამა, ხომიც პრობლემა არ აქვს. იმ არა რა, ვიცი. როცა გინდათ, რა თქმა უნდა. მაინც გავგებ, თქვენ სახელი? სერგი. შემოსული, მაინც გავგებ არა, ისე რომ მე ვერ შევ ვერაფერ ვერ შევეგუები და ვერ გავიგებ იმახსნა შემოკარგო რომ თუ მე შემილდა გავიარო და შენ გაიარო ამასთან გაიარო ქართველმა მოსულმა ვერ გავგებარი რაღაცა ხო ხდები აი რატო უნდა გავიარო მე და ვერ გავიგე გამორჩეული ვარ ამეთქი ამა თქვენგან განსხვავებული სისხლი და ხორცი მახტურა კი გასაგებია რა ჩემი სტატუსით სასურველი პირი ვარ გასაგებია და მადლობა ამისთვის მაგრამ შეული ხო თქვენ ანა მადლობა ამისთვის მაგრამ ჩვენ ქართველმა თუ არ გაიარე იქ ასადაც ჩვენ სისხლი დაუღარეთ შეიძლება დავთხიეთ. ვაი რა, რაში რაღაზე უნდა ვიყოთ, რა უნდა ვაკეთოთ, მაშინ გავგებარია, მაშინ ამინდა ხომ. ამდენი წელიწად. იმიტომ მინდა რომ ეს ჩვენია, ჩვენი სავლოცავია, ჩვენი სიცოცხლეა. ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი მოგვარდება. აგახარო ღმერთო. ახლო მომავალში.
თითქოს უაზრის შეხედიო რა. არა? ეს ერთადერთი თხია შეიძლება იყოს დავით გარეჯის ტერიტორია. აი ესე უნავით ხო? ჩვენ ვიყოფებით ხო ამ დავით გარეჯის ცხრემლებზე. ეს არის ერთადერთი წყარო თ რავალკის ტერიტორიაზე. აი ასე ჩამოდის წყალი ხო? ამიტომ მეუბნები თქვენ რაც ნახეთ შეხედეთ. აჰა. როგორ ცხრემლება ჩამოედინება? კი. და ამიტომ მას ხია ცხრემლები, რომ ასე წვეწვეთნა ჩამოედინება ცხრემლები და რკმის გან. აი ეს ეს მიგეთყვალი არის უშვილოდ და ხედელობის ხედელობის. ანუ აი ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო აკრედიტაციის გარეშე, ვირფასოთელი მაყურებლო, დიდი მადლობა თქვენ. და ნახოთ რა როგორ იქნება, როგორ გამიტარდება მოვლენები. შეხვდებით ერთმანეთს 4 შაბათს 22:00 და 30 წუთს.